კიდევ ერთხელ მოგესალმებით უყურებთ ქრონიკას 9-ზე მე ქეთევან გრიგორაშვილოვა. საქართველოს და ქართული ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, არის ჩვენი არჩევანი, რომელიც არის შეუცვლელი. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა რეიკიავიკში განაცხადა, სადაც პრემიერი ევროპის საბჭოს სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურების სამიტში მონაწილეობს. საქართველოს მთავრობის მეთაურის განცხადებით დღევანდელ გამოსვლაში ეს ყურადღებას გაამახვილებს ყველა იმ რეფორმაზე, რომელიც საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში განხორციელდა. ასევე საუბარი შეეხება იმ გამოწვევებზე, რომლებიც არის შექმნილი მთელი ევროპის კონტინენტზე. გარდასიტყვით გამოსვლისა შედგება ორი მხრივი შეხვედრები, სადაც ღარიბაშვილის თქმით მთავარი აქცენტი გაკეთდება საქართველოს ევროინტეგრაციაზე, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსს იმსახურებს. თუ რეალურად ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩვენს ევროპელ პარტნიორებს სურთ, რომ ქვეყანაში დასრულდეს პოლარიზაცია, იყოს მშვიდობა, სტაბილურობა და ქვეყანამ გააგრძელოს წინსვლა ევროპის მიმართულებით. რა თქმა უნდა, მე ვერი რომ წლის ბოლოს ჩვენ გვექნება კანდიდატის სტატუსი, განაცხადა პრემიერმა. საკონფერენციო ცენტრ ჰარპაში, სადაც ღონისძიება ტარდება პრემიერ-მინისტრთა სამიტის მონაწილე სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურებს. ისლანდიის პრემიერ-მინისტრმა და ევროპის საბჭოს გენერალურმა მდივანმა უმასპინძლეს. Monsieur le Président, au viol utilisé comme arme de guerre, au meurtre. ეს დიდიპატივი არის რომ მონაწილეობთ ამ ძალიან მნიშვნელოვან სამიტზე. რა თქმა უნდა ჩვენ სარგებლობთ ჩვენი ქვეყნის სახელით. მე მეკნება პატივი რომ ჩვენი ქვეყნის სახელით კიდევ ერთხელ აღვნიშნო ყველა იმ რეფორმის, ყველა იმ წარმატებული საქმიანობის შესახებ, რომელიც ჩვენმა მთავრობამ განახორციელა ბოლო 10 წლის განმავლობაში. ამას გარდა რა თქმა უნდა ჩვენ გვექნება კიდევ ერთხელ საუბარი აი იმ გამოწვევაზე, რომელიც არის შექმნილი მთელი ევროპის კონტინენტზე. გვექნება ჩვენში და ასე თქვა გამოწვევაზე საუბარი და მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან წარმატებული შეხვედრები. მე მექნება ძალიან ბევრი შეხვედრები, ორმხრივი შეხვედრები. ჩვენი მთავარი გზავნილი არის შემდეგი, რომ საქართველო, ჩვენი ქვეყანა იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ჩვენი ქართული ხალხი. ეს არის ჩვენი არჩევანი, რომელიც არის შეუცვლელი, რომელიც არის ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის არჩევანი. შესაბამისად, ჩემი გზავნილი კიდევ ერთხელ იქნება შემდეგი, რომ აუცილებელია, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს დამსახურებული სტატუსი. ვინაიდან ეს იქნება გზავნილი ევროპის მხრიდან, ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ხალხის მისამართით, ჩვენი ქვეყნის მისამართით, ჩვენ სხვა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას არ ველოდებით, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ძალიან ბევრი, დავარწმუნოთ ჩვენი ევროპელი მეგობრები, რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობს. თუ რეალურად ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩვენს ევროპელ პარტნიორებს სურთ, რომ ქვეყანაში დასრულდეს პოლარიზაცია, იყოს მშვიდობა, სტაბილურობა და ქვეყანამ გააგრძელოს წინსვლა ევროპის მიმართულებით, რა თქმა უნდა, მე ველი რომ წლის ბოლოს ჩვენ ვიქნება კანდიდატის სტატუსი. საქართველოს ევროინტეგრაციაზე კანდიდატის სტატუსზე დასახული მისთვის მისაღწევად შემდგომ ნაბიჯებსა და ევროკავშირის ღია კარის პოლიტიკის მნიშვნელობაზე კომენტარები რეიკიავიკში ევროპის ლიდერებმა გააკეთეს. ევროკავშირის წარმომადგენლები ევროკომისიის დასკვნას ელოდებიან, რომლის გამოქვეყნებაც ოქტომბერშია დაგეგმილი. სამიტის პირველ დღეს გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა გამოსვლისას საქართველო აღწერა და ევროკავშირის შემდგომი გაფართოვების მიმართ თავისი ქვეყნის პოზიცია გამოხატა. ავგუსტ რუსეთის მიერ უკრაინისთვის მიყენებული ზიანის რეესტრი გვინდა ერთად დავამოქმედოთ რეიკიავიკში. გარდამტეხი მომენტის გაკვეთილია ისიც, რომ ჩვენ გვინდა წინ წავწიოთ უკრაინის, მაგრამ რა თქმა უნდა დასავლეთ ბალკანეთის, მოლდოვას და მომავალში საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. აქაც ევროპის საბჭოს მნიშვნელოვანი როლი აქვს შესასრულებელი, განსაკუთრებით ვენეციის კომისიის ექსპერტების თვალსაზრისით. და ბოლოს, ევროსაბჭომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ დემოკრატიამ, ადამიანის უფლებებმა და კანონის უზენაესობამ რეალურად მოიკიდოს ფეხი ყველგან ევროპაში. თუ გადავხედავთ რუსეთს და ბელორუსს, ეს შეიძლება ეს თითქმის წარმოუდგენლად ჟღერდეს. დიახ, საბოლოოდ რუსეთის ომი უკრაინის წინააღმდეგ დასრულდება და ერთი რამ ცხადია, ეს არ დასრულდება პუტინის იმპერიალიზმის გამარჯვებით, რადგან ჩვენ ხარს დაუჭერთ უკრაინას სამართლიანი მშვიდობის მიღწევამდე. იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წელიწადში იქნებით ევროკავშირის წევრი. მთლიანობაში მხარს უჭერ საქართველოს. მეწლებია საქართველოს მხარდამჭერი ვარ. მხარს უჭერ ევროკავშირის ღია კარის პოლიტიკას. პოლონეთი 2004 წელს გაწევრიანდა ევროკავშირში და ჩემი აზრით, ევროკავშირის კარი ღია უნდა იყოს ახალი წევრებისა და კანდიდატებისთვის და საქართველო ერთ-ერთია მათ შორის.
მთავარი გზავნილი არის ის, რომ ჩვენ გსურს ვითანამშრომლოთ, რათა დავრწმუნდეთ, რომ დემოკრატიული ღირებულებები და ფუნდამენტური პრინციპები დაცულია. შეხვედრა წარმოადგენს ჩვენი მხრიდან სრულ მხარდაჭერას უკრაინისთვის. ვიცით, რომ უკრაინა იცავს ჩვენს დემოკრატიულ ღირებულებებსა და ფუნდამენტურ პრინციპებს, ამიტომაც ძალიან მკაფიო უნდა ვიყოთ ფინანსური, პოლიტიკური და სამხედრო მხარდაჭერის მიმართულებით. უნდა დავრწმუნდეთ, რომ ლიბერალური დემოკრატიები ერთად დგანან ფუნდამენტური პრინციპების დასაცავად იმისთვის, რომ სარგებელი მიიღოს ყველა მოქალაქემ. საქართველო, beautiful. Messian man harkar. პოლიტიკურ მხარდაჭერაზე ისლანდიის პრემიერ-მინისტრს უნდა გითხოთ. ეს მისი კომპეტენცია. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ისლანდიელები გულშემატკივრობთ საქართველოს. გვიყვარს ქართული კინო, კულტურა და ენა. თანვატარებ მოგონებებს ჩემს კარ მეგობარზე, გრიგოლ მაჭავარიანზე, რომელიც რეიკიავიკში ცხოვრობდა და იყო საუკეთესო ადამიანი. მაჭავარიანი შეიძლება წარმოვადგინოთ იმ მეგობრობის სადემონსტრაციოდ, რომელიც საქართველოსა და ისლანდიას შორის არსებობს. მოსკოვის თბილისის პირველი რეისი უკვე დანიშნულია ცნობილი ოპოზიციის ნაწილის გეგმა. წელენე ხოშტარიამ ფიზიკური წინააღმდეგობა დაანონსა. ის თავის აქტივისტებთან ერთად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში აქციას გამართავს. ქართულ ოცნებამ კიდროას ლიდერს რუსეთის ბიუჯეტიდან მიღებული რუბლები შეახსენა. საქართველო, რომ სანქცირებულ თვითმფრინავებსა და კომპანიებს არ მიიღებს, ამას მართულ გუჩი კიდევ ერთხელ აცხადებენ და ამბობენ, რომ ოპოზიციას თავისი მოთხოვნებით საქართველოს მოქალაქების დასჯის სურვილი აქვს, რისი საშუალებაც არ მიეცემა. ლენე ხოშტარი არის ის ადამიანი, რომელიც რუსულ რუბლებს მუდმივად იღებდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რუსეთის ბიუჯეტიდან. არის მარტივი მოცემულობა, ცალმხრივად დასაჯა საქართველოს მოქალაქეები რუსეთის ფედერაციამ 2019 წელს და შემდეგ ეს საშუალება მოუხსნა. ჩვენ, რა თქმა უნდა, საკუთარ მოქალაქეებს ჩვენი ხელით არ დავშლით და საკუთარ ქვეყანას არ დავშლით, რასაც ძალიან უნდა ბუნებრივია რადიკალურ ოპოზიციას. ერთი, რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან წლების განმავლობაში მის ოჯახი დაფინანსებას იღებდა. ეკონება იყიდა. მეორე კიდე ჭიჭე ოფშორი რომელიც ყავს, ხო? ეს არ შემოუშვათ რუსი ტურისტებიო და თვითონ აქირავს. დარწმუნებული ვარ, გულში უხარია, იმიტომ რომ უფრო მეტად გააქირავებს ეთქობა თავის ქონებას ამ რუსებზე. ის რომ თქვენ დღის წესის ვერ ქმნით პოლიტიკურს, სადაც შეიძლება დაადგეთ იმჯელოთ არგუმენტებით, ეს არ არის ქართული ხალხის ბრალი და ნუ მოითხოვ ჩვენგან ხელისუფლების გარო დავსაჯოთ ჩვენ მოქალაქეები. რუსეთ საქართველოს შორის პირდაპირი ფრენის აღდგენა გააპროტესტეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. რის შემდეგაც აქციის მონაწილეებმა მსვლელობით ჯორჯიან ეარვეისის ოფისთან გადაინაცვლეს. ამის მიზეზი კომპანიის მიერ გამოთქმული სურვილია ცნობისთვის. ჯორჯიან ეარვეისი 20 მაისიდან რუსეთის ფედერაციის მიმართულებით პირდაპირი რეისების შესრულებას დაიწყებს. ჯორჯიან ეარვეისი იყო, არის და იქნება ქართული ხალხის ინტერესების სამსახურში, ნათქვამია კომპანიის თანამშრომლობის ღია წერილში, რომელიც ავიაკომპანიამ ოფისთან გამართული საპროტესტო აქციის შემდეგ ოფიციალურ Facebook გვერდზე გაავრცელა. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ სახელმწიფოებს შორის საავიაციო რეჟიმის დაწესება ან მოხსნა, საავიაციო მიმოსვლის შეწყვეტა ან აღდგენა, რომელიმე ავიაკომპანიის პრეროგატივა არ არის. როგორც ღია წერილში წერია, მათ წინააღმდეგ აგორებული კამპანიის უკან მართული ძალებით განათ. ჩვენ ქართველი ხალხის ინტერესებს ომის პირობებში ვემსახურებოდით და მშვიდობის პირობებში მოვემსახურებით. ჯორჯიან ეარვეისი ის ავიაკომპანიაა, რომლის დამფუძნებლები და თანამშრომლები ახდენდნენ აფხაზეთის ომის დროს ცეცხლმოკიდებული სოხუმიდან ბავშვების, ქალების, მოხუცებისა და დაჭრილების ევაკუაციას და გარდაცვლილი მებრძოლების გადმოყვანას საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. ბევრი მათგანი შეეწირა ამ საქმეს, ამიტომ უნამუსობა, უტიფრობა და უსამართლობაა, როდესაც ქვეყნის მოღალატეს უწოდებ იმ ხალხს, რომლებსაც საომარ ოპერაციებში მონაწილეობისთვის და იქ გამოჩენილი თავდადებისთვის სახელმწიფო ჯილდოები აქვთ მიღებული. 2008 წლის ომის დროს ჯორჯიან ეარვეისი იყო ერთადერთი ავიაკომპანია, რომელმაც არ შეწყვიტა ფრენები და საქართველოში ჩამოიყვანა ასობით უცხოელი ჟურნალისტი და პოლიტიკოსი, რომლებმაც მთელს მსოფლიოს აჩვენეს ქართველი ხალხის იმჟამინდელი ტრაგედია. მიმართავთ პროვოკატორებს, ამასაც ქვეყნის ღალატა დაფასებთ, თუმცა თქვენისთანა გარეწრებისგან ესეც არ იქნება გასაკვირი. შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს, რომ ამ ბინძური კამპანიის უკან დგას ის მართული ძალები, რომლებიც უცხოეთიდან მიღებული გრანტების გასამართლებლად მზად არიან საკუთარი ქვეყნისა და ხალხის ინტერესის წინააღმდეგ წავიდნენ. მოუწოდებთ პოლიტიკას მიტმასნილ და ორგროშაზე დაგეშილ ავაზაკებს. ჩვენ ტრის არტილერიას, ტანკებსა და სამხედრო თვითმფრინავებს არ შეუშინებივართ და მით უმეტეს ვერ შეგვაშინებენ თქვენისთანა კომიკური არარაობები. ავიაკომპანიის წინააღმდეგ არც კი გაიფიქროთ რაიმე პროვოკაცია, თორემ მიიღებთ კანონით გათვალისწინებულ უმკაცრეს პასუხს.
Europoli recomandatsiis shesrulebis chakdebis sorvuli ase apasebs martvali gundi oponentebis mkhridan uars konsensusis miqtsevase. Sakme ekheba yustitsiis umaglesi sabtos 5 aramusamartve tsevris archevas. Kartmol otsneba opozitsias martvis misaghebi kandidatebis dasakhelobas shestavasa, tumsa rogorc irkova khelisuprobis oponentebi am tsinadadebas arikheben da mkhareb shoris konsultatsiebs itkhoven. Kenchis khrakes parlamentshi savaraudo dghes gaimerteba titul kandidats mkhari 99 deputatoba unda dauchiros. Tsinaqveq shemtkhovashi protsedurebi parlamentshi khelakhva daiqeba. Ჩვენი პოზიცია ძალიან მარტივია, ჩვენ ნებისმიერ კანდიდატს დაუჭერთ ხარს, თუ ქართლოს ნება წავა ოფიციალურების სასამართლოს გაფართოებაზე. უნდა გავცვალოთ ის იმ კანდიდატების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ უჭერთ ხარს, ასევე ისინი და უნდა შეუჭერდეთ, რომელსაც სურვილი არ არსებობს აი ამ კონსულტაციების, ეს თავიდანვე აჩვენებს ეჭვს, რომ მხოლოდ ჩაგდების სურვილი ამოძრავებს ქართლოს ნებას. ჩვენ ხარს დაუჭერთ კანდიდატურებს, რომლებიც მიგვაჩნია, რომ არიან კომპეტენტურები, კეთილსინდისიერები, მიუკერძოებლები. ოპოზიცია შევთავაზეთ მარტივად, რომ ხარი დაუჭირონ იმ კანდიდატებს, რომლებიც მათთვის არის მისაღები. სხვა შანსი ჩვენ უბრალოდ ვერ ხედავთ. აქ ასევე გამოჩნდება ვის სურს, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ვის არ აქვს ამის სურვილი, ვინ ჩააგდებს კანდიდატებს, მას გამოდის, რომ არ აქვს სურვილი საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს ყველაფერი გამოჩნდება ახლოს დღეებში. 15 არის ისეთი კანდიდატი, რომელიცაც შეუძლია ხერხეული ადგილი დაიკავოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, მაგრამ არ ვასახელებთ, ხუთი უნდა შეერჩეს აქედან, არ ვასახელებთ იმდენად, რამდენადაც შესაძლოა ჩვენი მოსაზრებები და პოზიციები დაემთხვეს ოპოზიციის დამოკიდებულებებს. საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს პარლამენტი პლენარულ სხდომაზე დღეს პირველი მოსმენით განიხილავს. ცვლილებები კანონით გათვალისწინებული სამართლებრივ ურთიერთობასთან დაკავშირებული საკითხების ახლებურად მოწესრიგებას შეეხება. პენციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად საკანონმდებლო პაკეტში 12 საკითხი ასახული. სასამართლოსთან დაკავშირებით ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებები იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა პირველი მოსმენით უკვე განიხილა, გარდა ამისა გუშინ სამუშაო ჯგუფის შეხვედრაც გაიმართა. უმეტესწილად მოგვიწევს საუბარი სწორედ იმ ცვლილებებზე, რომელიც კიდევ ერთხელ მეორე შეთავაზებულია, რომელთან მომართებაშიც არ გამოთქმულა რაიმე კრიტიკული შენიშვნა და მოსაზრება. ეს ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური ცვლილებებია, რომელიც იქნება მართვსაჯულების სექტორში გატარებული და ვფიქრობ, რომ ამ გზით ჩვენ შევძლებთ, რომ ქონდეს სერიოზული წარმატება საჩვენებელი, მათ შორის 12 პუნქტიანი გეგმის სასამართლოს ნაწილთან მომართებაში, რომ წარმოადგინოთ როგორც სერიოზული გაუმჯობესება. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს პარლამენტი პლენარულ სხდომაზე დღეს განიხილავს. მართული გუნდის მიერ მომზადებული ცვლილებების თანახმად ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების შესარჩევ კონკურს გამოაცხადებს და საკონკურსო კომისია შექმნის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. კომისიის შემადგენლობაში იქნება 9 წევრი და ის დაკომპლექტებული იქნება პრეზიდენტის 1 წარმომადგენლისა და სამოქალაქო სექტორის და აკადემიური წრეების 8 წარმომადგენლისგან. ჩვენი ვალდებულება არის, რომ ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ კონკრეტული ფაქტებით და არა სურვილებით. ფაქტი არის, რომ ის მოდელი, რომელიც ჯერ კიდევ არის მოქმედი, იყო ექსპერიმენტული და ფაქტი არის, რომ ამ ექსპერიმენტმა არ გაამართლა. შესაბამისად, ფაქტი არის ასევე ისიც, რომ მსგავსი მოდელი არ მოქმედებს ევროპის არც ერთ ქვეყანაში, ხოლო ის მოდელი და ის რედაქცია, რომელიც ჩვენს მხრიდან არის შემოთავაზებული, სრულ შესაბამისობაში მოდის ევროპულ სტანდარტთან. ვიდრე საპარლამენტო ოპოზიცია ეგრეთ წოდებული ქოლცენტრების საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხის განხილვას ელოდება, გიორგი ვაშაძე ამტკიცებს, რომ ქოლცენტრების უკან ისკო დასენი დგას. ასევე სიცრუეს უწოდებს ვერსიას, რომ დანაშაულებრივ საქმეში ვაშაძე არ ახამეს მონაწერობა დასტურდება. მართალმა გუნდმა გიორგი ვაშაძე შეახსენა, რომ ევროპელი პენსიონერების წარცვაში ბიბისიმ დავით კეზერაშვილი ამხელა და აღმოშენებული 75 ნომერში ჩატარებული სპეცოპერაციის შემდეგ ვაშაძე არ ახამეს გვარები გახმაურდა. გიორგი ვაშაძეს საკუთარი სკანდალის გადაფარვა უნდა, ეგრეთ წოდებული სკანდალით, რომელიც მან გაასხერა, სინამდვილეში განიმარტა ისკო დასენის მიერ, რომ მას არავითარი კავშირი არ აქვს ქოლცენტრებთან და უფრო მეტიც, ის გვარები, რომლებიც დაასახელა გიორგი ვაშაძემ, საერთოდ არ არიან დაკავშირებული არც ისკო დასენთან, არც მისი ოჯახის წევრებთან, უფრო მეტიც ნაცნობობაც კი არ არსებობს მათ შორის. აქედან გამომდინარე, ეს არის საკუთარი სკანდალის გადაფარვის ძალიან უსისური მცდელობა. მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები, არაერთი ფაქტი იქნა გამოძიებული, სადაც ისკო დასენის გვარდა სახელი ვერ ნახა საზოგადოება, მაგრამ ვაშაძესთან დაკავშირებული პირების სავარაუდო მონაწილეობის შესახებ ფართოდ იყო საზოგადოება ინფორმირებული. რა თქმა უნდა, ჩვენი კოლეგები დანაშაულებრივი ქმედებებისგან ცხადია შორსდანან, რასაც ვერ ვიტყვით ოპოზიციურ ფლანგზე.
ომის 448 დღე დონბაში მძიმე ბრძოლები გრძელდება. ყველაზე ცხელ წერტილად კვლავ ბახმუტი რჩება უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილის. ანა, მალე არის ინფორმაციით, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში უკრაინელმა მებრძოლებმა ბახმუტში 20 კვადრატული კილომეტრი ტერიტორიის გათავისუფლება შეძლეს. ოკუპანტთა შეტევების მოგერიება ხერხდება ლიმანის, აბდევკისა და მარინკის მიმართულებითაც. Რუსული სარაკეტო დარტყმების შედეგად კიევში დიდი ალბათობით პატრიოტის საზენიტო სარაკეტო კომპლექსი დაზიანდა. ინფორმაცია CNN-ს ავრცელებს. ტელეკომპანიის ცნობით ამერიკული მხარე ახლა იმის დადგენას ცდილობს, ექვემდებარება თუ არა დაზიანებული კომპლექსის შეკეთებას. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოკუპანტებმა სხვადასხვა ადგილზე 25 სარაკეტო იერიში მიიტანეს. 18 რაკეტის ჩამოგდება უკრაინულმა საჰაერო თავდაცვის სისტემებმა შეძლეს. Პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა ჩვენი ცის დამცველებს, რომლებმაც 18 რაკეტის განეიტრალება შეძლეს. Სწორედ იმისთვის მუშაობთ დაუღალავად, რომ უკრაინამ მიიღოს მეტი პატრიოტი, მეტი აირისი, კროტალი, ჰავკი თუ ნასამსი. ეს საკმაოდ რთული სამუშაოა და მადლობა ყველას, ვინც ამ კოლოსალურ სამუშაოს ასრულებს. Მადლობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომლებიც ცის დაცვაში გვეხმარებიან. ჩვენ ერთიანი ძალებით შევძლებთ ტერორისგან მაქსიმალურად დავიცვათ თავი. Ფანჩხუთის მუნიციპალიტეტის სამ ადმინისტრაციულ ერთეულში წყალმომარაგების სისტემების რეაბილიტაცია მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტის განხორციელების შედეგად 7000-ზე მეტ ოჯახს სასმელი წყლის პრობლემა სრულად მოუგვარდება. პროექტის ღირებულება 21 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. ამ დროისთვის სოფლებში სათავე ნაგებობების მშენებლობა და წყლის მილების მოწყობა მიმდინარეობს. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის 11 სოფელში მიმდინარეობს წყალმომარაგების ქსელის, ახალი ქსელის მოწყობა. პროექტს ახორციელებს გაერთიანული წყალმომარაგების კომპანია. მის ღირებულება 22 მილიონი ლარია. ამ ეტაპისთვის 11-ვე სოფელში დაახლოებით სამუშაოების 70% შესრულებულია. ქონდა წყალის პრობლემები. გაფუჭებოდა, გამკეთებელი არ იყო არავინ. ეხლა რომ ეს წყალი შემოდის, გვიხარია. თავრობას უხდით მადლობას. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება იმედის ეთერს, კვლავ იმედის დილა განაგრძობს დროებით.